გამოშვებას უცხოეთის სიახლეებით განაგზობთ. 9 ივლისი რუსეთში გლოვის დღედ გამოცხადდა. ბოლო მონაცემებით კრასნოდარის მხარეში წყალდიდობამ 171 ადამიანი შეიწირა, მათგან 159 ქალაქ კრიმსკში დაიღუპა. ადგილობრივი მოსახლეობა და ოპოზიცია მომხდარ ტრაგედიაში ხელისუფლებას ადანაშაულებს. ისინი ამბობენ, რომ ნებერჯაევსკის წყალსაცავი როსნეფტის მილსადენისა და პუტინის აგარაკის გადასარჩენად გახსნეს, რის გამოც კრიმსკი მთლიანად დაიტბორა. საგანგებო სიტუაციების მართვის სამინისტრო უკვე აღიარებს, რომ მოსახლეობა მოსალოდნელ საფრთხეზე ინფორმირებული არ იყო. ასეთი ძლიერი წვიმა ჩვენთან ხშირადაა, მაგრამ მდინარეში წყალი საერთოდ არ მატულობს ხოლმე. ეს მხოლოდ მაშინ ხდება, როდესაც კაშხალს ხსნიან. რაც არ უნდა ილაპარაკონ, რომ ასე არ არის, მთელმა ქალაქმა იცის, რომ წყლის რეზერვუარი გახსნეს, რომლითაც ნოვოროსიისკი მარაგდება. ჰააგაში ბოსნიელი სერბი გენერლის სასამართლო პროცესი განახლდა. რადკო მლადიჩი 1995 წელს სრებრენიცაში მომხდარი გენოციდის ორგანიზებაშია ეჭვმიტანილი, რა დროსაც 8000-ზე მეტი მუსლიმანი მოკლეს. სრებრენიცას ტრაგედია მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ევროპაში ყველაზე მასშტაბურ სასაკლაოდ არის აღიარებული. რადკო მლადიჩი 2011 წელს დააკავეს და სამხედრო ტრიბუნალს გადასცეს. გენერალს სამუდამო პატიმრობა ემუქრება. კოფიანანი ბაშარ ასადთან შეხვედრით კმაყოფილია. გაეროსა და არაბთა ლიგის სპეციალური წარმომადგენელი დამასკოში სირიის პრეზიდენტთან შეხვედრას გულახდილსა და კონსტრუქციულს უწოდებს. შეხვედრის მთავარი თემა 6-პუნქტიანი სამშვიდობო გეგმის რეალიზაცია იყო. ანანის განმარტებით ასადთან ახალ შეთანხმებას მიაღწია, თუმცა დეტალები არ დაუკონკრეტებია. მოლაპარაკების პარალელურად სირიაში შეარაღებული დაპირისპირება არ წყდება. მარტო დღეს სამთავრობო ძალებსა და მეამბოხეებს შორის შეტაკებას 100-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა. ჩვენ ძალადობის შეწყვეტის აუცილებლობასა და გზებზე ვიმსჯელეთ. ამ საკითხზე მივახციეთ შეთანხმებას, რომელსაც შეერაღებულ ოპოზიციასაც გავაცნობ. შეხვედრაზე ასევე ყურადღება გავამახვილე პოლიტიკური დიალოგის გაგრძელების მნიშვნელობაზე, რასაც პრეზიდენტი დაეთანხმა. კოფიანანისა და ბაშარ ასადის შეხვედრის პარალელურად მოსკოვში სირიის ოპოზიცია ჩავიდა. სტუმრები რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა მიიღო. ოპოზიციონერები სერგეი ლავროვთან შეხვედრით კმაყოფილები დარჩნენ. ეროვნული საბჭოს წევრები ამბობენ, რომ რუსეთი პირობას იძლევა, ბაშარ ასადის რეჟიმს მხარი არ დაუჭიროს. რუსეთის პოზიცია უფრო ნათელი და განსხვავებული გახდა. მოსკოვი ასადის რეჟიმს მხარს არ უჭერს და მზად არის კრიზისიდან გამოსვლის პოლიტიკური გზა იპოვოს. ასადის პრობლემა სირიის დიდი პრობლემის მხოლოდ პატარა დეტალია. ინციდენტი, რომელიც ესპანურ ტრადიციულ ფესტივალზე მოხდა, ორი ბრიტანელი და ერთი ამერიკელი ტურისტი დაშავდა პამპლონაში გამართული ყოველწლიური სან ფერმინის ფესტივალის შედეგად. კორადის დაწყებამდე ხარები არენისკენ მიმავალ ქუჩებში გაცივდნენ და რამდენიმე მაყურებელი გადათელეს. სან ფერმინის ფესტივალი უკვე 7 დღეა გრძელდება. კორიდის საყურებლად პამპლონაში ათასობით ტურისტი ჩადის. 1924-დან 2009 წლამდე ფესტივალზე ხარების სირბილს 15 ადამიანი ემსხვერპლა. მონაკოს პრინცი მეუღლესთან ერთად გერმანიაში ოფიციალური ვიზიტით იმყოფება. სამეფო წყვილს პრეზიდენტის სასახლეში პრეზიდენტმა და პირველმა ლედიმ საპატიო დახვედრა მოუწყეს. მოგვიანებით კი სტუმრებს საგარეო საქმეთა მინისტრმა უმასპინძლა. გიდო ვესტერველემ მონაკოს პრინცი და მისი სამხრეთ აფრიკელი მეუღლე გემით გააზეირნა. სამეფო წყვილის გამოჩენას ნაპირზე შეკრებილი ჟურნალისტები და ფოტოგრაფები ელოდნენ.